და ესეც ასე დაბრუნდით hardcore-ის მეოთხე ეპიზოდით. როგორც წინა ვიდეოს ბოლოსში ხპირდით, დღევანდელ ვიდეოში დავარქვათ ჩვენს ორ ძაღლს და ცხენს სახელებს. სანამ სახელებს დავარქვათ, მანამდე მინდა რომ შევუცვალო ყელსაბამის ფერები. ბიჭს გავუკეთებ ლურჯს, ანუ პირველს, ხოლო მეორეს გავუკეთებ ვარდისფერს. ხოლო რაც შეეხება სახელებს, პირველში უნდა ავიღოთ ჭუპირქეინი და დავკრაფტოთ ფეიფერები, შემდეგ ქოფერინგოთი გადავაქციოთ ქოფერ ნაგეცებად და საბოლოოდ დავკრაფტოთ name tag-ები. ხოლო ახლა იწყება ყველაზე ძვირიანი ნაწილი. უნდა დავკრაფტოთ 3 რკინის ბლოკი. ზემოთ დავალგოთ ესე, ქვემოთ მივუწყოთ 4 რკინა და ავიღოთ ჩვენი ენვილი. დავდგათ ენვილი და უკვე დროა რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული კომენტარები. ძაღლის სახელები უნდა გეწერათ მესამე ეპიზოდის კომენტარებში, ხოლო გამარჯვებული კომენტარი არის ეს. ასე რომ დავარქვათ სკუბი და დუბი. რაც შეეხება ძაღლებს, ბიჭი იქნება სკუბი, ხოლო გოგო იქნება დუბი. ხოლო ახლა დადგა ჩვენი ცხენის ჯერი, მაგრამ პირველ რიგში მას ჩავაცვათ დაიმონდ ცხენის არმორი, იმისათვის რომ გაიგოთ თუ საიდან მაქვს, მაშინ უყუროთ ვიდეოს ბოლომდე. ახლა კიდე დგა დრო რომ გამოვავლინოთ ცხენის სახელის გამარჯვებული, რომელიც უნდა დაგეწერათ მეორე ეპიზოდის კომენტარებში და გამარჯვებულია აი ეს კომენტარი. და ჩვენს ხელს დავარქვათ გოათი. დავაწეროთ სახელი და უკვე ჩვენ გვყავს გოათი, სკუბი და დუბი. ხოლო რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ ვიდეოს, ალბათ გაგიკვირდებოდა თუ საიდან მაგ რკინის არმორი, საკმარისი რკინა კი მქონდა წინა ეპიზოდშიც, მაგრამ არ დამიკრავტავს. ამიტომ გეტყვით რომ ამ ნაწილს რო ვიღებ დასაწყის ვიდეოს დასაწყის უკვე მთლიანი ვიდეო გადაღებული მათ და უკვე ვიცი რა მოხდება და თქვენ რას ნახავთ მომავალში და როგორც წინა ვიდეოში ვივარაუდე, მართლაც სახს ავაშენებ. ძალიან მაგარი სახლი გამოვიდა სიმართლე რო გითხრათ. ასე რომ გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და ჩაუჯექით ვიდეოს. წინა ვიდეოში გავჩერდით სახლის ამ ეტაპზე, სადაც მხოლოდ სვეტებია და წინა მხარე რაღაცა ძალიან ცოტა გაკეთებული კედლები და ბლოკებით ფაქტობრივად აღარაფერი აღარ ქონდა დარჩენილი, ამიტომ მიუბრუნდი სალფერ ბიომს, ჩავედი კევში და მოვიტანე საკმაოდ ბევრი ბლოკი. კევში ყოფნის ნაწილი არ გადამიღია, მაგრამ ხედავთ რამდენი ბლოკი ამოვიტანე და ბლოკების გარდა ამოვიტანე გოლდებით, რკინებით და ცოტა დაიმონდით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბლოკებს მივეცი დიზაინი. უბრალოდ ყველა ერთდროულად არ შემიძლია, იმიტომ რომ შეიძლება მომავალში ცოტა სხვანაირი ბლოკების დამჭირდეს და გავაგრძელე სახლის შენება. წითელი სვეტების აშენებას რომ მოვწე, ეგრევე გადავამუშავე ყვითელი სალფერ ბლოკები და მივეცი აგურის დიზაინი და შევუდექი კედლების ამოვსებას. ამ კედლების ამოვსებას მართლა ძალიან დიდი ხანი მოუნდი, ამიტომ ჯობია თქვენ ტაიმლაპებით ნახოთ. საბოლოოდ დავდგი ბოლო ბლოკიც, მორჩი, მაგრამ რა თქმა უნდა, ასეთი უბრალო დიზაინით არ დავაკმაყოფილდებოდი. ამიტომ გადავედი ჩემს ტესტინგ სამყაროში და კრეატივ მოდში ავაწყე ესეთი დიზაინი. ვფიქრობ, რომ იდეალური არჩევანია, ბლოკებიც არც ერთული მოსაპოვებელია და შესახედადაც ძალიან ლამაზია. ასე რომ აძ უკვე ჩვენს hardcore სამყაროში Stonecutter-ის მეშვეობით უბრალოდ წითელი ბლოკები გადავაქციეთ ჩვენი სასურველის ფორმის ბლოკებად. და თითოეულ კედელზე სათითაოდ დავიწყე დიზაინის გაკეთება. პირველ რიგში კედლებს გავუკეთე თაღები და როდესაც ზედა მხრით გაკეთებას მოვჭი, შემდეგ შევუდექი ქვედა დიზაინების გაკეთებას. როდესაც კედლები მთლიანად დავასრულე, შემდეგ გადავედი უკვე შემოსასვლელი ადგილის აშენებაზე, მაგრამ ეს ცოტა უფრო რთული მისია იყო, იმიტომ რომ ცალკე არ ქონდა გაკეთებული ამისი დიზაინი, ამიტომ შენებისას უნდა მომიფიქრებინა რას და როგორ გავაკეთებდი. მაგრამ საბოლოოდ მაინც ძალიან მაგარი გამოვიდა, ამიტომ დარჩით ბოლომდე. უკვე ბოლოში ვიყავი გასული, ნელ-ნელა უკვე ახალ დიზაინებს ვამატებდი, იმიტომ რომ თითქოს ყველაფერი დამთავრებული მქონდა და მესტუმრნენ ფილიჯერები, რომლებმაც კინაღამ მთელი ჩვენი hardcore სამყარო შეიწირეს. ბევრი რამე ფიქრია და ახლოს მივედი, მაგრამ როდესაც გადატენეს crossbow-ები და მე მეგონა რომ ხელში ფარი მეჭირა, თურმე ფარის მაგვირად მქონია სალფერ ბლოკები და როგორც წეღან დაინახეთ, საკმაოდ დიდი damage მომაყენეს თავიდანვე. დიდად არ შემშინებია და უბრალოდ ფარი დავიყენე. მაგრამ ის რომ მათ სერიოზულად არ მივუდექი, კიდე ერთი დიდი შეცდომა აღმოჩნდა. უკვე ფარის ხელში ამაყას მივუახლოვდი და აღარ მეშინოდა, მაგრამ ვერ შემომჩნიე ეს ფილიჯერი, რომელსაც მოჯდოებული crossbow ეჭირა და 4 გულზე ისე ჩამოვედი, რომ ვერც გავიგე. გაკვირვებული და უკვე შეშინებული დავრბოძე იქით აკეთე ვცდილობდი, გამეგო რანაირად მოხდა crossbow, როცა ფარი მქონდა აფარებული და მაშინ, როდესაც მხოლოდ აი ამ განსაკუთრებულმა ფილიჯერმა მეშველა და მხოლოდ ის არის მომხვდა ფარის იქით, მაშინ მივხვდი რაშიც იყო საქმე.
მივხვდი რომ ყველაფერს აი ეს მოჯადოებული crossbow აკეთებდა. რითი იყო მოჯადოებული არ ვიცი, მაგრამ აშკარად მისი ნასროლი გადიოდა ჩემს ფარში. ასე რომ შევიმუშავე გეგმა, უცებ გავიქეცი სახლისკენ, ავიღე რკინები და დავიკრავდი chest plate და ფეხსაცმელები. ჩაცმა ვერ მოვასწარე, მაგრამ საბედნიეროდ დაკრავდული მქონდა და თავარი იყო რომ ამ ადგილიდან ცოტა შორს წავსულიყავი. კედელს რომ მოვეფარე, ჩავიცვი და უკვე მთლიან რკინის არმორით ვიყავი და ახლა უკვე მათ უნდა შეშინებოდათ ჩემი. და საბოლოოდ ყველა დავამარცხე. ძლივს წყნარად დაურვდი ჩემი სახლის შენებას და ბევრი რომ აღარ გაწვალოთ. ეს არის საბოლოო ექსტერიერი. გარედან კი საკმაოდ ლამაზი გამოვიდა, მაგრამ აი ეს ცარიელ სახლში ვერ ვიცხოვრებ. ამიტომ ინტერიერის შენება მოდი დავიწყოთ იატაკით 1, 2 და 3. კი მოვთხარი, მაგრამ ამას შევსებაც უნდა და გადავწყვიტე რომ შევავსო smooth tone-ებით. მაგრამ პირველ რიგში გადავაგრძელე slab-ბად, რადგან ასე ორჯერ ნაკლები რესურსი დამჭირდება, ხოლო შემდეგ უკვე დავიწყე უშუალოდ იატაკის შევსება. მაგრამ რეალურად ბლოკების გამოწვასა და დადგმაზე მეტად ბლოკების მოპოვება იყო ყველაზე ცუდი და ყველაზე დამღლელი. და რა თქმა უნდა, მან წაიღო ყველაზე დიდი დრო. მაგრამ საკმარის მატერიალები რომ მოვიპოვე და ჩავდე გამოსაწველად, სხვა საქმე არ მქონდა, უბრალოდ უნდა დავალდებოდი, ამიტომ გადავწყვიტე სახლი ცოტა გალამაზება. დავდგი კუთხეებში, დავდგი სახლის შემოსასვლელთან, კარებში და საბოლოოდ სახლი ცოტა უფრო გაალამაზა. ამასობაში თუმცა გამოიწვა თუ უბრალოდ ლოდის აღარ გაყურებინებთ და საბოლოოდ იატაკიც შეივსო. გარედანაც უფრო მეტად გაალამაზა სტოუნმა სახლის იმასთან რომ ვთქვათ. მაგრამ რა თქმა უნდა სახლი აქ არ მორჩენილა და იატაკის შემდეგ დაგვრჩა სახურავი, მაგრამ არც ამას არ გაყურებინებთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ხანი ვწვავდი და მართლა ძალიან დიდი ხანი ვაკეთებდი ამ რაღაცას, საერთოდ ვიდეოც კი არ ჩამიწერია გაკეთების პროცესში, ამიტომ უბრალოდ განახეთ რომ ეს სახლი გამოვიდა უბრალოდ მონსტრი. Main character, we own in the night, no minus points, we fun in the light. აი მართლა ძალიან მაგარი გამოვიდა ის სახურავი ცალკე რომ ნახოთ ეს სპაიკები მაგრამ მოუხდა, ხო ოთახებიც გაუკეთე, ვინც ვერ მიხვდით, როგორ ვერ მიხვდებოდით, ნახეთ, მაგრამ ხო მოკლედ იმის თქმა მინდა რომ მე ძალიან მომწონს ეს შედეგი რაც გამოვიდა და თქვენ დაწეროთ კომენტარებში რას ფიქრობთ, რას შეცვლით და თუ მომეწონება შეიძლება გავითვალისწინოთ თქვენი აზრი. რაც შეეხება ვიდეო ცოტა პატარა გამოვიდა წინა ეპიზოდებთან შედევით, მაგრამ სახლის შენება იყო და რა თქმა უნდა მთლიან პროცესს ვერ განახებდით. მოკლედ რაც გამოვიდა, შემდეგ ეპიზოდებში მივხედავთ ფერმებს და რაღაცებს, იმიტომ რომ საჭმელი უკვე გვჭირდება და პრინციპში დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, ნახვამდის.